Batumis sacrebulo aghmasrulebelor gols sust controls uțevs. Წარმომადგენლობით ორგანოში კი მხარს მართველი გუნდის ინიციატივებს უჭერენ. Მკვეთრად გაუარესებულია საჯარო ინფორმაციის გავრცელების მაჩვენებელიც. Ეს დასკვნა საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს ეკუთვნის. Არასამთავრობო ორგანიზაციამ საკრებულოს 2022 წლის საქმიანობა შეისწავლა. Გამოიკვეთა, რომ ხარვეზები ბევრი მიმართულებითაა. Გამარჯობა, მე სულხან მესხიძე ვარ და თქვენ უყურებთ გადაცემა პოზიციას, რომელსაც TV25-ის გუნდთან ერთად წარმოგიდგენთ. დღევანდელ ეთერში საკრებულოს საქმიანობას მესამე სექტორისა და ოპოზიციის წარმომადგენლებით შევაფასებთ. Პირველი, ვინც ჩვენს შეკითხვებს უპასუხებს, ეს არის გოჩა მჟავანაძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მკვლევარი ანალიტიკოსი. Მოგესალმებით, ბატონო გოჩა, მადლობა თქვენი დროისთვის. Მოგესალმებით, მადლობა მოწვევით. Mi-e salmit, ele m-au urmărit. Modit, tada, pe rolul tău, scot, imigne bebit, vrat sculevi și degat, tot când m-a organizat, i-am cam ucveta. Robot, cu un acnobet, cu un șevi sau let, ori era sau ori les mușau visangari și, da, la moi cueta și îndegi imigne bebi, și a crebul o merii asta merii, s-a mas leven organul sus control sub el, s-a zis, ai sneba, cartul i-o sneba, spolitul nebi s-ar arse bobit, ასევე საკრებულო 2022 წლის განმავლობაში, ო ექსიტვის განმავლობაში იყო ფუნქციო, და ფუნქციო საკრებულოს პირობებში, თანაანუ ფრაქციის თანამდებობის პირები, რომლებიც არჩეული იყვნენ მართველი პარტიის მიერ, ღებულობდნენ შრომის ანაზღაურებას, სარგებლობდნენ ყველა იმ საბიუჯეტო პრივილეგიით, როგორიც არის სატრანსპორტო უზრუნველყოფა, ასევე სატელეფონო მომსახურება უფასო და შრომის ანაზღაურება, როგორც მოგახსენეთ. Ასევე საკრებულოში ჩატარდა, ანუ საკრებულო მიიღო 36 დადგენილება, რომლიდანაც 23 დადგენილების ინიციატორი იყო მერი, ხოლო 13 დადგენილების ინიციატორი იყო საკრებულო და საკრებულოს თავმჯდომარე. Ასევე გამოიკვეთა შემდეგი ფაქტორი, რომ ოპოზიციის მიერ წარდგენილი ინიციატივები, რა თქმა უნდა, ანუ რიცხობრივად მცირე იყო, მაგრამ აღნიშნული ინიციატივების გათვალისწინებაც არ ხდებოდა, იგნორირება ხდებოდა და იყო შემთხვევები, როცა აღნიშნული ინიციატივა დღის არ შეუტანიათ, ან შეიტანეს დღის წესრიგში და შემდგომი მოკლების მიზნით გადაგზავნილი იქნა მერიის ან საკრებულოს სხვადასხვა სტრუქტურულ ერთეულებში, რომლის ბედი, ანუ საბოლოო შედეგი ამ დრომდე ჩვენთვის არის უცნობი. Ასევე გამოიკვეთა ის, რომ საკრებულოს თანამდებობის პირებმა და აპარატის თანამშრომლებმა 2022 წლის განმავლობაში შრომის ანაზღაურების სახით მიიღეს 1.300.000 ლარზე მეტი, ასევე სატრანსპორტო უზრუნველყოფაზე, სატელეფონო ხარჯებზე, ასევე სატელეფონო ხარჯებზე და საწვავით უზრუნველყოფაზე ტრანსპორტის დაიხარჯა 100.000 ლარი დაახლოებით. Ჩვენი კვლევა ეფუძნება საკრებულოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციას, ასევე მედიაში გაჟღერებულ საჯარო ფაქტებს და ჩვენს დაკვირვებებს. Საერთაშორის დღეს საკრებულოს თემაზეც გახმოვანდა თქვენი ორგანიზაციის სახელი. Ერთ-ერთმა დეპუტატმა მართველი გუნდიდან, თენგიზ აფხაზავამ, თქვა, პრინციპში თქვენი კვლევა შეაფასეს ნეგატიურ კონტექსტში და თქვა, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა გამოთხოვილ სტატისტიკას ეყრდნობა, რაც პრინციპში არ არისო კვლევაო. ჩვენი კვლევა, ანუ აღნიშნული ანგარიში ეყრდნობა როგორც საკრებულოს მიერ მოწოდებულ საჯარო ინფორმაციას, ასევე მედიაში გაჟღერებულ ფაქტებს და ასევე ჩვენი ორგანიზაციის დაკვირვებებს. რაც შეეხება საკრებულოს თანამდებობის პირს, როგორც თქვენ ძანეთ ბატონი თენგიზ აფხაზავას განცხადებას, მას აქვს შეფასების უფლება, ეს მისი შეფასება, ჩვენ გვაქვს წარდგენილი ჩვენი ანგარიში, მოისმენს მოქალაქეები, საზოგადოება და თვითონ საზოგადოება განსჯის სიმართლე რომელ მხარესაა და ჩვენ რა ფაქტს როგორ ვაფასებთ, რეალურად როგორი არის და საზოგადოება გააკეთებს საბოლოო არჩევანს და მიიღებს გადაწყვეტილებას. Მინდა აღნიშნო, რომ საკრებულოს აპარატმა ჩვენს მიერ წარდგენილი, ანუ საჯარო ინფორმაციის მოთხოვნაზე დოკუმენტები მოგვაწოდა ზოგადი სახით, არაზუსტი ინფორმაცია მოგვაწოდა და ასევე, ანუ გარკვეული კითხვები უპასუხო დატოვა. საერთაშორის საჯარო ინფორმაციის მიწოდების ნაწილში ცუდი მდგომარეობა აქვს, როგორც ბათუმის მერიას, ასევე საკრებულოსაც. ეს რაზე მიუთითებს თქვენი აზრით და რა ტიპის ინფორმაციას ითხოვდით თქვენ ორგანიზაციაში? Ანუ საჯარო ინფორმაციის სახით ვითხოვდით როგორც გაწეულ ხარჯებს, ასევე წარდგენილ ინიციატივებს, კონკრეტულად თანამდებობის პირებზე გაცემულ ხელფას, შრომის ანაზღაურებას, ასევე მათზე გაწეულ მივლინების ხარჯებს, სატელეფონო მომსახურების ხარჯებს, საწვავის უზრუნველყოფის ხარჯებს და კონკრეტულ პიროვნებების მიმართ და საკრებულოს აპარატმა და საკრებულო მოგვაწოდა საჯარო ინფორმაცია ზოგადი სახით გამსხვილებული მუხლებით, სადაც ვერ ვახტენდებით კონკრეტულად რომელმა დეპუტატმა იქნება ეს ოპოზიციური ან სახელმწიფო პარტიის
მიერ წარდგენილ დეპუტატი, რომელმა დეპუტატმა რა თანხა გახარჯა. რაზე მეტყველებს ბატონო კოჩა, როცა ინფორმაცია სრულყოფილად ვერ იღებს დაინტერესებული პირი. აი, დამალვის მცდელობა არის თუ უბრალოდ დღეს სხვათა შორის ბათუმის მერმაც აღნიშნა, რომ ისეთ ინფორმაციებს ითხოვს მაგალითად ოპოზიციაზე თქვა, რომ რაც კანონის ფარგლებში არ ჯდება. იქ იყო საუბარი დიდ მოცულობაზე, რასაც პრინციპში ვერ დაამუშავებდნენ დროის მოკლე ვადაში. Ჩვენ როცა მოვითხოვეთ, ანუ მინდა ხალხგაცმით აღნიშნო ბოლო პერიოდში არსებული, ანუ განვითარებული რეალობა. Საჯარო უწყებები დაიკეტა, ნაწილი საჯარო ინფორმაციას ფიზიკურად არ გვაწვის, ნაწილი გვაწვის ზოგადად და არა კონკრეტულად და არასრულყოფილად. Ხოლო რაც შეეხება კანონმდებლობას, რომელიც აღარ რეგულირებს საჯარო ინფორმაციის გაწევას, ქვეყანაში მოქმედი კანონმდებლობა არის, შეიძლება ითქვას, იდეალური და ძალიან კარგად არის არეგულირებული და გარკვეული ვადები არის მითითებული კანონმდებლობაში. არაუგვენეს 10 დღე, დაუყოვნებლივ უნდა გაიცეს და თუ გარკვეული პერიოდია მოცულობიდან გამომდინარე, უნდა გაიცეს არაუგვენეს 10 დღე. ასევე არის შემთხვევა, როცა 30 დღიან ვადას აწესებს. ჩვენ როცა მიმართეთ საკრებულოს და მოვითხოვეთ აღნიშნული კვლევის შესამუშავებას ბლად მათგან ინფორმაცია ჩვენ შენიშვნის სახით მივაწერეთ რომ ჩვენ საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის განცხადებაზე რადგანაც აღნიშნული ინფორმაცია არის მოცულობითი მოითხოვს გარკვეულ დამუშავებას დროის შრომით რესურს ამიტომ შენიშვნის სახით მივაწერეთ რომ ანუ 30 დღის ვადაში თხოვთ უზრუნველყოთ მოწოდება და ჩვენ ამაზე პრეტენზია არ გვექნებოდა და არც გვაქვს მაგრამ 30 დღის ვადაში მოწოდებული ინფორმაციაც არის არასრულყოფილი ზოგადი როგორც წეგან აღნიშნა და ასევე არის კითხვები რომელიც უპასუხოდ დატოვა საკრებულომ ჩვენს მოთხოვნილ განცხადებაზე. გასაგებია, აქ წერია თქვენს კვლევაში, რომ წარმომადგენლობითი ორგანოს მიერ მიღებული 36 დადგენილებიდან 23 შემთხვევაში ავტორი ბათუმის მერი, ხოლო 13 შემთხვევაში საკრებულოს თავმჯდომარე იყო. თქვენი აზრით, რაზე მეტყველებს ეს ფაქტი? Ჩვენი აზრით, ეს ფაქტი მეტყველებს აღმასრულებელი ორგანოს დომინირებაზე თვითმმართველობაში. Ანუ საკრებულოს საკუთარი ინიციატივები არ გააჩნია, ანუ აქვს ინიციატივები, რომლის ანუ წარდგენასაც ამ მუშაობას არ ახდენს და გამოდის, რომ რასაც აღმასრულებელი ორგანო მერია, მერიის სამსახურები წარადგენენ, იმაზე ღებულობს გადაწყვეტილებას და ძირითადად აღნიშნული გადაწყვეტილებები არის დადებითი. ერთი ფაქტით არ ფიქსირდება იმასთან დაკავშირებით, რომ მერია, მერიის სამსახურმა, მასზე დაქვემდებარებულმა მუნიციპალურმა ორგანიზაციამ საკრებულოს წარუდგინა წინადადება, ინიციატივა, რომელზეც საკრებულომ იმშელა, მიიღო შენიშვნები, რეკომენდაციები გადაუგზავნა აღმასრულებელ ორგანოს და სამუშავებლას და გასათვალისწინებლად, რომელმაც ხელახლა უნდა წარუდგინოს და ხელახლა უნდა მოხდეს განხილვა საკრებულოში, ასეთი ფაქტი არ ხდება. Ანუ რასაც აღმასრულებელი ორგანო მერი იქნება სამსახურის ხელმძღვანელი, IP-ს ან SPS-ს ხელმძღვანელი წარადგენს, ერთ ხმად და უპირობოდ ხდება მისი გაზიარება და დამტკიცება. სხვათა შორის ამ კვლევაში ოპოზიციაც რაღაც ნაწილში მოხვდა. აი, ოპოზიციის საქმიანობა როგორ შეიძლება შეფასდეს და უკვე შეფასდა თქვენი მხრიდან პრინციპში. კი, ხელისუფლებას ვაკრიტიკებთ, მაგრამ მეორეს მხრივ ოპოზიციასაც აქვს გარკვეული ტიპის ვალდებულებებიც, ხო? ჩვენს რა ინფორმაციას მოგვაწოდა ბათუმის საკრებულომ, აღნიშნული ინფორმაციის საფუძველზე რა ირკვევა? ირკვევა შემდეგი, რომ ოპოზიციიდან არის მხოლოდ 4 ინიციატივა წარდგენილი, რომლისგანაც მხოლოდ არის ერთი გათვალისწინებული და აღნიშნული ანუ ინიციატივის გაზიარება მოხდა მემორიალურ დაფისთან თავსება კონკრეტულ სახლზე. ანუ ერთი ინიციატივა დღის წესრიგშიც არ იქნა შეტანილი, ხოლო რაც შეეხება ქალბატონი ნატალია ზეზიგურის მიერ წარდგენილ ინიციატივას, რომელიც მრავალპარტიული ანტიკორუფციული ჯგუფის შექმნას ისახავდა მიზნად, რომელიც შეისწავლა აღმასრულებელი ორგანოს მიერ გაწეულ საქმიანობას და ანგარიშ წარუდგენა საკრებულოს, აღნიშნული ინიციატივა შემდგომი მოკლების მიზნით გადაიგდოვნა აღმასრულებელი ორგანოს შესაბამის სტრუქტურულ ერთეულს და ამ ეტაპზე ჩვენთვის უცნობია მისი ბედი, ანუ როგორ გადაწყდა აღნიშნული ინიციატივა. ასევე საკრებულოს ცნობების გაცდენების კუთხით ოპოზიციის წარმომადგენლები ლიდერობენ. 11 დეპუტატი არის დაფიქსირებული, რომელმაც გააცნა საკრებულოს ცნობები, მათ შორის არის ანუ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის ყოფილი თავმჯდომარე ბატონი ლაშა კილაბერია, რომელსაც აქვს 11 გაცდენა, ასევე აქვს 9 გაცდენა. სხვათაშორის ლაშა კილაბერია დღეს მანდატი შეუჩერდა და ის გაირიცხა საკრებულოდან. მესმის, ანუ როგორც ჩანს, 6-თვიანი ვადა, რომელიც არის დაწესებული საკრებულოში მუშაობა, მინიმუმ ერთხელ მაინც უნდა დაფიქსირდეს, რომელზე აღნიშნული ანუ დანაწესი დაირღვა როგორც ჩანს და საკრებულო მიიღო შესაბამისი გადაწყვეტილება. კი, ამ ინფორმაციით რა ტიპის დასკვნა შეგვიძლია გავაკეთოთ? ერთის მხრივ ოპოზიცია მუდმივად ხელისუფლებას აკრიტიკებს, მიუთითებს, თუმცა მეორეს მხრივ არის ისიც, რომ არც მათი საქმიანობა არის
თქვათ, სახარბიელო მდგომარეობაში. Organizația se rate pe șepa se va ekneba. Am cutit timp, domnul, opoziția se rate, cutit cu sam, opt, da, am cutit cu niculevita, circuleva, maciori s-a zgadat, am tarabis academia, sat, arep, am culevas periodul, da, i-a cutit cu barom, și șept, cu și opoziția, an, are strebe, s-a grebul, s-a tomas, an, s-a tot argat, cine e inițiativa. Anu, acce, leva, anu, logot, sau unii sunt, ce inițiativa, când la sebe, s-a grebul, s-a mebis ca ce naș, lideri, obe, negre, mocle, rom, cuad, magram, șeli, შეიძლება იყოს ორი ფაქტორი, ამას მათ კაცებმა პასუხსა თქმა უნდა. Ჩვენი პოლა, ანუ შეიძლება იყოს ის, რომ რადგანაც მათი ინიციატივების გაძლიერება არ ხდება, ეგრეთ წოდებული მოტივაცია უვარდებათ და შესაბამისად შემდგომ ინიციატივებზე მუშაობის. Ანუ რახან მათ მიერ დაყენებული ინიციატივები მართველი გუნდის მხრიდან არის იგნორირებული, ისინი შემდგომში უკვე თავს აცილებენ, ხომ? Როგორც ჩანს, ანუ ჩვენ ესე ვხედავთ, ანუ ერთ-ერთი ფაქტორი შეიძლება ეს იყოს, მაგრამ ჩვენი სურვილია და ჩვენი ხედვა ის რომ ხო მაგრამ მაინც ხომდა იყოს დეკლარირებული ის რომ რაღაც ტიპის ინიციატივა მაინც გააჩნია. რა თქმა უნდა, ოპოზიციური წარმომადგენლობა საკრებულოში ისეთივე დეპუტატია და ისეთივე ხალხის ხმა და ისეთივე მანდატის მფლობელია, როგორც სახელისუფლო პარტიის წარმომადგენლობა და ანუ ხელისუფლება, რა თქმა უნდა, მეტი პასუხისმგებლობა აქვს, მეტი წილი, ანუ გადაწყვეტილების მიღებაზე, მაგრამ ოპოზიციის ხმა იქ არის, ოპოზიციური ამომრჩევლის მანდატი საკრებულოში, შესაბამისად ოპოზიციური ამომრჩევლის ინტერესები უნდა დაიცვას ოპოზიციამ და ჩვენი პოზიცია არის ის რომ მეტად ჩაერთონ, მეტი ინიციატივები გამოიჩინონ, მიუხედავად იმისა, მოხდება მისი გაზიარება თუ ანუ არა, შესაბამისად, ანუ უკავშირი იქონიონ ამომთვლელს. Ანგარიშებში მაინც ჩანდეს, რომ ოპოზიციას გააჩნია ინიციატივები, რასაც ხელისუფლება არ ითვალისწინებს. Რა თქმა უნდა, და თავიანთ საზოგადოების წინაშე ანგარიშვალდებულობის ნაწილში თავიანთ ამომრჩეველთანაც ანუ უკუ რეაქცია რა ქონდეს, მაგალითად ჩვენ რაზე შევჯერდით, ანუ ოპოზიციურ ამომრჩეველის მიერ წასული ინიციატივა საკრებულოზე წარვადგინე, ვიმშელებთ, ხარი არ დაუჭირა უმრავლესობამ, შესაბამისად ჩვენი ბერკეტი ამ ინიციატივასთან ამოიწურა და ანგარიში რო ჩააბარნოს ამომრჩეველს, ანუ ამომრჩეველი ოპოზიციური იქნება თუ სახელისუფლებო პარტიის ამომრჩეველი, უნდა იყოს ჩართული ყველა გადაწყვეტილებაში, ყველა ინიციატივაში და ცე უნდა იყოს მორგებული და პარტიული ინტერესები უნდა იყოს მეორე ხარისხოვანი და პირველი ინტერესი უნდა იყოს ქალაქის და რა მუნიციპალიტეტის. Ეხლა ჩვენ საუბრობთ ძალიან ბევრი მიმართულებით ხარვეზებსა და პრობლემებზე. აი ამ მდგომარეობიდან, ამ რეალობიდან გამომდინარე, მაინც იბადება კითხვა, საბოლოო ჯამში რა ფუნქცია რჩება ქალაქის წარმომადგენლობით ორგანოს? Თვითონ დასახელებაც, ანუ საკრებულოს განმარტებული კანონში როგორც არის თვითმმართველობის წარმომადგენლობითი ორგანო, ეს სიტყვა წარმომადგენლობა, ანუ ისე არა აერიდან არ არის მოსული, ეს განსაზღვრულია ზუსტად, იმიტომ რომ თითოეული მოქალაქის წარმომადგენლობა არის საკრებულო და თითოეული მოქალაქის ხმა უნდა ისმოდეს საკრებულოში. შესაბამისად ის ინიციატივები, რაც მოქალაქეებს აქვს, იქნება აღმასრულებელი გორდი დამიწოდებული საკრებულოში განსახილველად, თუ თვითონ საკრებულოს წევრის ინიცირებული იქნება, უნდა შეჯერდეს საკრებულოში და თვითმმართველობაში საკრებულო არის უმაღლესი გადაწყვეტილების ორგანო. ეს ბატონო გოჩა, საუკეთესო შემთხვევაში ასე უნდა იყოს, კი, ასე წარმოგვიდგენია თავის არში, მაგრამ რეალობა სულ სხვა გვაქვს. Რა თქმა უნდა, რეალობა სულ სხვა, ანუ აღნიშნული რეალობა გრძელდება, ანუ წინა ხელისუფლების დროსაც იგივე სიტუაცია იყო საკრებულოებში, ანუ საკრებულოებში ჭრილი განხილვა, ანუ შელობა ნაკლებად ხდებოდა და იმ მანკიერი პრაქტიკა, რაც იყო წინა ხელისუფლების პერიოდში, ჩვენი დაკვირვებით ეხლა გრძელდება და ის იგივე პრაქტიკაა და იგივე. Საბოლოოდ მაშინ რას ღებულობს ქალაქი, როცა ამ ხელა ფინანსური რესურსი იხარჯება, წლები გადის, საკრებულოს საქმიანობასაც ვაფასებ წლიდან წლა. აი რა იცვლება, ან რას ღებულობს ამით ამ ქალაქის მცხოვრები? ქალაქის ცხოვრებები ღებულობს, თვითონ მოქალაქეებმაც უნდა აიღონ ინიციატივა ხელში, გამოიჩინონ ინიციატივა, შეატყვიხონ მათ მიერ არჩეული მაჟორიტარი დეპუტატი იქნება თუ პარტიული სიით წარმომადგენელი, მოთხოვონ პასუხი, მოთხოვონ ანგარიშის ჩაბარება და თვითონ მოსახლეობიდან უნდა წამოვიდეს ინიციატივა იმ საკრებულო, რომელიც ანუ ნაკლებად აქტიურია და თავის დაკისებულ ფუნქციას ძალიან ანუ ნაკლებად ანუ კარგად არ ასრულებს, იძულებული უნდა გახადონო შეასრულებინო კარგად. იმიტომ რომ ანუ მოწყობა როგორიც არის თვითმმართველობის და თვითონ სახელისუფლო შტოს აღმასრულებელი ორგანო, აკონტროლებელი ორგანო, ანუ მოწყობა იდეის დონეზე და კანონმდებლობის დონეზე არის ძალიან კარგი, უბრალოდ უნდა განვითარდეს, დაიხვეწოს და ამაში თითოეული მოქალაქის, ორგანიზაციის, ასევე მასმედიის და ყველას როლია, ჩვენ ფიქრობთ. ეხლა შეჯამებისკენ რომ წავიდეთ, ორგანიზაციას ცხადია ექნება რეკომენდაცია წარმომადგენლობითი ორგანოს
მისამართით. Რა შემდგომ რა ფორმულა არის და როგორ წარმოგიდგენია თქვენ რომ საკრებულოს საქმიანობა გაცილებით უფრო ეფექტური რომ იყოს, რა არის გასაკეთებელი? Გასაკეთებელი არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი კონტაქტი იქონიონ ამ მომჩევლებთან, მოსახლეობასთან, გაიგონ მათი გულისკივილი, საჭირო საკითხები, ის ინფრასტრუქტურული პრობლემები, რომელიც მრავლად არის ქალაქში, მათი გადაჭრის გზებზე იზრუნონ, წარადგინონ საკრებულოზე, მერიას მოთხოვონ, ანუ ინიციატივების და მოსაზრებების წარდგენა, წინანდების წარდგენა, იმუშაონ ასევე ბიუჯეტზე. ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია საკრებულოს არის ბიუჯეტის პროექტის განხილვა და ამტკიცება, მისი შესრულების, ანგარიშის მოსმენა, მონიტორინგი, კონტროლი და ასე შემდეგ და საკრებულო ანუ თავისი ფუნქცია უნდა აიღოს ხელში და უნდა იყოს წამყვანი როლი საკრებულოს მუნიციპალიტეტში და ჩვენ ფიქრობთ რომ ეს როლი უნდა განვითარდეს, უნდა გაფართოვდეს და იმ კანონმდებლობის ჩანაწერები მაქსიმალურად უნდა ას შესრულდეს. გასაგები, აი თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ მოქალაქეების აქტიურობაზე, მათ შორის ჩართულობის ნაწილზეც გააკეთეთ აქცენტი. Am hrivo rogoria risim tkomare, bar am dinat ichens mokhalake, rom am procesebshi chaertos. Anu mokhalakeebis chartulobis uzrunalsaqopat saklebulo da munitsipalite valdebulia sheimushao shesamamisi programebi. Chven am qlevashis aris agneshuli angarishi tsarmodgenili rom კონკრეტულად ჩვენს მიერ ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციაში საკრებულო ვერ დაგვიკონკურა და რა პროგრამა შეიმუშავა, რა ანუ თანხები განსაზღვრა იმისთვის, რომ მეტად ჩართულიყო მოქალაქე ანუ თვითმმართველობის საკითხების გადაწყვეტაში. შესაბამისად ჩვენ მოუწოდებთ, რომ შეიმუშაონ შესაბამისი პროგრამები, რომლითაც მაქსიმალურად იქნება ჩართული მოქალაქე თვითმმართველობაში აღნიშნული საკითხების გადაწყვეტაში და ასე შემდეგ. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ საკრებულოში 2022 წლის განმავლობაში მხოლოდ ერთი პეტიცია არის წარდგენილი, მწვანე უბნები ანუ ბათუმს და აღნიშნული პეტიციის გარდა ანუ სხვა პეტიცია არ დაფიქსირებულა, რა ინფორმაციას მოგვაწოდოთ ყოველ შემთხვევაში და ეს პეტიცია გადაგზავნილი იქნა ანუ საკრებულოს განათლების, კულტურის, ტურიზმისა და ახალგაზრდობის საკითხთა კომისიაში შემდგომი მოკვლევის მიზნით, რომლის შედეგები ამ ეტაპზე ჩვენთვის უცნობია. გასაგებია, აი ბოლოს დავასრულოთ და შევაჯამოთ, ქართული ოცნების უმრავლესობა რამდენად მომთხოვნი არის უკვე აღმასრულებელი ხელისუფლების მისამართით. აი მერიის ნაწილში რა ხდება? კი, ოპოზიცია აკრიტიკებს ხელისუფლებას, მაგრამ მართველი გუნდი როგორი არის ამ ტიპის, ვთქვათ, როცა მერია თავის დაკისრებულ მოვალეობას არასრულებს კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით? Anul ძირითადად, როგორც აღნიშნეთ, მერის და აღმასრულებელი ორგანოს მიერ წარმოქმნილი ინიციატივების გაზიარება ხდება. უმრავლესობა ანუ ნაკლებად კრიტიკულად უდგება საკითხებს და იმ ინიციატივებს, რასაც წარადგენენ, ერთხმართო უპირობოდ უჭერს ხარს. ამის ანუ ეს არის მოცემულობა, სამწუხარო რეალობა, რომელიც შეიძლება იყოს პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე, ასევე შეიძლება მათი პოზიცია იყოს ის, რომ ჩვენს მუშაობთ სანამ ინიციატივა წარმოდგება და მანამდე განვიხილავთ დეტალებს და შესაბამისად ანუ აღნიშნული ინიციატივები შეჯერებული და შეთანხმებულია საკრებულოსთან, რომელიც არის არასწორი. საკრებულო არის საჯარო დაწესებულება, იქ უნდა ისმოდეს მოქალაქის თქმა, საჯარო უწყება და საკრებულოს ცნომების, კომისიის ცნომები და ასე შემდეგ არის გახსნილი საშვის, ანუ საჯარო შეუძლიანების მიერ მოქალაქეს დასწრება და შესაბამისად ის საკითხები, რასაც საკრებულოზე იქნება წარდგენილი, უნდა იყოს საჯარო და გამჭვირვალე, რომელიც ყველა მოქალაქისთვის იქნება ხელმისაწვდომი. და ასევე მოუწოდებს ჩვენ საკრებულოს, რომ ვებგვერდზე არსებული ინფორმაცია არის ძალიან მწირი და აღნიშნული ვებგვერდის სტრუქტურულ გამართვისკენ მოუწოდებს, რადგანაც მოქალაქე, რომელიც ანუ დისტანციურად მოუნდება, რომ გაიგოს რა ხდება მის ქალაქში, მის მუნიციპალიტეტში, რა ინიციატივები არის წარდგენილი, კონკრეტულად რომელ პარტიას რა ინიციატივა ჰქონდა წარდგენილი, რისი გაზიარება მოხდა, ბიუჯეტის პროექტი ვინ წარადგინა, რა შენიშვნები არის დეპუტატების მიერ წარდგენილი, ყველა ინფორმაცია უნდა იყოს თავმოყრილი საკრებულოს ვებგვერდზე და პროაქტიულად გამოქვეყნებული. და ქვეყნდებოდეს ცხადი ამის ვალდებულებაც გააჩნიათ კანონით. Madloba, Batono Kocha, imiștiți rom, guetruet să pashotit, ce-mi șekit, hrăb, schemșit, opebit. Madloba, hrăb. Makurebel, schivet, hrăb, mesi, hrăb, gocham, javana, zi, sa arta, șorso, gamčuro, aluba, sa cartvelos, colevari, da, analiticosi. Ahla, ce-mi se arta și reclamistura, ram din mecuci, da, brun debit, ta tema, su cu matumi sa grebulos, opoziționer, deputat, ta nertat, și o pasept, ta guelodit.
Poziția reclamii șemdec este o pildă pe retergi am sau propt patumis sacrebulos sacmienobișe sacheb am gerat cems kithobs upasuheben patumis sacrebulos opoziționerii deputatepi. Nu dar dumbaze naționaluri moțraba vaje dar cia partia lelo. Mogă să-l mă bit patone pe marlupa rom cuițuie te cuitmă zros. Mogă să-l mă bit. Ketilip, ce în sau propt care ți-am inspirat blocșii, mesame sectorii să dascunaze romlis Levit da migne pe bitir cu avarom, arții se sahar violum cu mare obașere, spatumis sacrebulos, sacmianopa. Mutit, nu dar cu intabit, hotim domnul, zalendiri hani ar copil ca ce se terși, va ajal titmis, corcuirea și ertel ce în arisa. Ir cu avam, garda emisa rom heli supleba sa, cu salen nici nu lovani probleme pe am culevis Mihedvit, opoziția ze țaris, dat cu unde critica im domnul, argamoicevit, inițiative pit, Manchoris ar fărta actiure pe canța de pe biscartă, Sacrebulușii. Raze mi utitep să an vram gana pe ropa, es real, vă bat mi Sacrebulușii. Mogă să nu am luat motivul să tuiesc, mi-e să nu am luat la Macolerus, dar ce e heba opoziție, critica, ales am tot o organizație, dar tu s-a pus, dar uite, am văzut că am avut un dan, am avut o inițiativă, conia, de conia, s-a grebulos. Sunt aici să ajero informația și romelica, am organizația, am gamuit, ho, pa tu mi s-a grebulos, dar arcea, sfatul. Ho, arcea, zi-mi tot rău, mi-e și ambiție, că dar tu ne vitro, opoziție, arcea, inițiativa, aracus, azri, Când am gândit din rom, Samsul Harot, cartul lui Ocneba, s-a numit din lebi de cartul lui Ocneba, este stil iar cu un arceul lui Ro, tu un dat de mine, s-a arătat mesagerul informației, Argan Mihila, în inițiativă, an is și nici nu bine, nu și nici nu bine, măcar te tere pe opoziție, ul practică, vita partie, mi-a mart, din a iugeti smigă pe drus, anul Lisbolo, de când brăși, măcar te nahet cuen, A când e gândit să conțină inițiativa, pe o cont când a câte bolile conțină, să credem de guari, nu mult nici nici lași, mă ascultes, cartul meu ține, am dat gata să crez locul cartului ține, pus inițiativa, da, așa așezele bine, să dăm mie nebii, am dat mie însă acum mi-e bolim, cât ați gata să copile bă, zicem că chemăm doamnele bizgaro, ar să te inițiativa, ar gă, îi tvalesti non, ar gata arun Oținebis opoziției s-a grebulat. Cu aici ți-ai țarit, s-a rămășit. Mițilat opoziției s-a hma inițiativă bi aris, martuali gundis mhrie, hridan ignori rebuli. Tum ți-ai axa o bariari si mazerom, miuhe da vata misa mai în săț, ina acum de goba unda modiorist, cu anim hridan, da documenti unde ceantes. Es inițiativă bi, cu e s-a bolu angarișep și tru camăștes. Ar gauitoare ține, tau ținebis, tam asta, tu esari gamosawali, da amit opozițiul partii s-a numat gândit să agăți dividende pe moi mate som iurdul da va sabutot an sabuti și eu am să câte dacă au știut domnul Bucic neva tot mi-a venit așa cu ara să o organizație să angare și dacă am știut ceva am știut ceva să zogadoi băsăt să ecne bai informație mi-și este că prom când gagaț opozițiul pentru inițiativa sicete rasat să tu când picrop tu mă cala că s-a ucătat da și am după cartul meu ținea mes da ignora Ara, beuri inițiativă, așa să dame tahme, băi, mi-a azri era, cum tot am trist este și suer hteba, m-a galitat inițiativa opozițiului Hridan, Sacrebul și Gansahilul, am tot surmulit cu acta calculi inițiativă, bis iurdul cel și mă vahtinut, am ședat în Sacrebul și Cancelaria și tu m-a galitat ultima sro. Amit, acasă val de bule, băs, mă uiți, tamas, gava, ketet, mi-aș armi mașini astorat, mi-a coborât în stilop, inițiile bis gardat, pirate comunicație bis așa, le bis, ca el a ce întâlnit, anu, opoziția, nu, piuce, zic, anhel, e kneba, da, proiecte, e kneba, programe, bisec, nu e kneba, tu, la ce kneba, vinți, romeli, țari, mințari, majoritari opoziții, dan, are proporțiul si, și e sul, coborât în stilop, ce-n inițiative bi, Și veți ați dat cartul meu de cinebis. Dar m-am gândit că ma caiet faliți nu da, janda băst. Cu atât, eu cartul de cinebis. Sahele ce măsuri s-a grebulat și am zis că n-am mai vărta copilul și am trebuit să ce dau tăpte dau tăpte inițiativa gasului s-a grebulat și am zis că arunșul s-a gândit dacă aștepte vreodată copilul cu cartul de cinebis sahele ce măsuri am zis arsebitul nu știu robot magarita ce am spus pira da tarazul sarcomi.
Კეთილი, ბატონო ვაჟა, თქვენთან მექნება მორიგი კითხვა. ის მიგნებები, რაც ჰქონდა მესამე სექტორს, პრინციპში საერთაშორისო გამჭვირვალობა არ არის გამონაკლისი. Manamde სხვა ორგანიზაციაც საზოგადოებრივი განვითარების აკადემიაც ატარებს კვარტალში ერთხელ მონიტორინგს. Ჩანს, რომ ქართული ოცნების გარდა ოპოზიციასაც მოიკოჭრეს, ასე ვთქვათ, ინიციატივებში. Რატომ გვაქვს ეს მიდგომა? Მაგალითად, ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ იგნორირებულია მათი ინიციატივები. Თქვენ რის თქმას შეგიძლიათ? Მოგესალმებით, უკან კიდევ ერთხელ მიესალმები მაყურებელს, ხო ეხა არასამთავრობო ორგანიზაციები არის პოსტფაქტუმ მოპოვებული ინფორმაციები და ჩვენ პროცესში ვართ ჩართული ყოველდღიურად. Საკრებულოს მიერ შედგენილი ოქრების საფუძველზე საჯარო დამუშავება ხდება შემდეგ და ჩვენ ჩართული ვართ ახლა პროცესში და ამ მიგნებებზე საუბარი ჩვენთან ცოტა უხერხული ნაწილიც არის, იმიტომ რომ ეხა ჩვენზე კარგად მე მგონი არავინ არ იცის საკრებულოს მუშაობა და ის ხარვეზე ვირაც საკრებულოს გააჩია და ამაზე ჩვენ ღიად ლაპარაკობთ, მათ შორის საუბრობთ იმაზე, რომ საკრებულო უკეთესი უნდა იყოს, უკეთესი უნდა იყოს კომუნიკაცია ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, უნდა იყოს ჩართულობა ბიუჯეტში ორივე მხარის დაგვეგმის პროცესში, განხორციელების მონიტორინგში და ასე შემდეგ. ეხა ეს ახალი არ არის, მიგნებები არ არის და ეს ყველაფერი ჩვენ კარგად ვიცით. ეხა რა ხდება ამ მიმართულებით? ხარვეზები არის, მოცემულობა არის ისეთი, რომ ოპოზიცია სამწუხაროდ 18-17-ზე პროპორციითაა და ქართულ ოცნებას ხშირად დღის წესრიგშიც კი არ შეაქვს ინიციატივები და ყველაზე მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანო საზოგადოებამ, რომ კარგად დაინახოს, გახსოვთ თქვენ ავარიულ სახლების პროგრამასთან დაკავშირებით პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტი, რომლის ირგვლივაც ჩვენ საკრებულოს ფორმატში მოვითხოვეთ, რომ შეგვექვნა კომისია, ამაში ყველა პარტია იყო ჩართული, მათ შორის ჩვენ, ნაციონალური მოძრაობა და პარტია საქართველოსთვის, ერთიან ფორმატში, მათ შორის მესამე სექტორთან ერთად და დაინტერესებულ მხარეებთან ერთად, ვინც ამ საკითხებზე მუშაობდნენ, მათთან ერთად ჩვენ ვისაუბრეთ, მოვითხოვეთ ამ კომისიის შექმნა და დღის წესრიგში შესვლა არ შესვლის საკითხამდეც კი არ მივიდა ეს პროცედურა, მიუხედავად იმისა, რომ სამივე ოპოზიციური პარტია ვიყავით ამ ნაწილში ჩართული. მაგალითად, მე წინა აი გუშინაც ვისაუბრე იურიდიულ კომისიაზე. ყველა დასკვნაში, მათ შორის აი ეს ორგანიზაციები, რომლებზეც თქვენ საუბრობთ, არის ხოლმე საკრებულოზე ანგარიშვალდებულების, მონიტორინგის, აი ამ სახის პრობლემები, რომ ვერ ახერხებს საკრებულოზე დამხედველობის ფუნქციის კარგად გატარებას და მე რამდენიმე დღის წინ ინიციატივის სახით ჯერ უბრალოდ ფორმალურად გავიარე საკითხი, მივიწერე და თქვი, რომ აი ამ რაღაცების გასაზრდელად, მონიტორინგის ზედამხედველობის ანგარიშვალდებულების გაზრდის გასაზრდელად, მოდი ჩვენ დავაინიცირებთ ეგრეთ წოდებული ინტერპელაციის წესი, რომელიც არსებობს რამდენიმე მუნიციპალიტეტში, ეს არის ზუგდიდი, ხონი, თელავი, ამ მუნიციპალიტეტებში პირდაპირ რეგლამენტში წერია, რომ ინტერპელაციის წესი უნდა არსებობდეს და მე მივიღე პასუხი, რომ თითქოს ეს არის შეუსაბამო თვითმართველობის კოდექსთან და ეხა ზუგდიდში შეიძლება, ხონში შეიძლება, თელავში შეიძლება და ბათუმში არ შეიძლება, მე ცოტა არ მესმის და რაზე მიუთითებს ეს თქვენი შეფასება? რაზე მიუთითებს და მარტივი ამბავია, ქართული ოცნება არის უმრავლესობაში, უნდა ითვალისწინებს ამბავს, უნდა არ გაითვალისწინებს. ჩვენ რასაც ვახერხებთ ბათუმის საკრებულოში ოპოზიციის წინაშე, ხო, მაგრამ ანგარიშვალდებულება მაინც უნდა გააჩნდეს, ხომ, ოპოზიციის წინაშე, საზოგადოების წინაშე? ანგარიშვალდებულება გააჩნია ზოგადად, სულხან, ეხლა ქართული ოცნება, რომ თავის ბაბზე ორიენტირებულ გადაწყვეტილებებს იღებს და ელაპარაკება მხოლოდ მის ამომრჩეველს, ეს ყო ახალი არ არის. ჩვენ ამომრჩეველს, ოპოზიციის ამომრჩეველს ქართული ოცნება არ ელაპარაკება და პირიქით რაღაცების გვაბრალებენ, ხო, სხვადასხვა მიმართულებით და იმ ხალხს, ვისაც ელაპარაკება აკეთებს და ჩვენ ველაპარაკებით ჩვენს აუდიტორიას, ველაპარაკებით იმას, რომ რაღაცა კონკრეტული გამორჩენები მოახერხოთ ამ მიმართულებით და მაგალითად ჩვენ თხოვნა უნდა იყოს მათ შორის ამ ბიუჯეტში რაც ვლებად შევიდა ის, რომ შეშემოპირების ამ საკურორტო რეაბილიტაციას დაემატა 200 ბენეფიციარი, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი პროგრამა იყო და ჩვენ მათ შორის ვიყავით ჩართულები და რომ დავთვალეთ და ვნახეთ, რომ წინა წლებში მაგალითად იყვნენ ადამიანები, ვინც დარჩნენ და ვერ მიიღეს ეს დაფინანსება შეშემოპირები, ჩვენ თხოვეთ მათ შორის საკრებულოს, რომ იქნებ ეს რახან მოთხოვნა არის გაზრდილი, აისახოს და 200 ბენეფიციარი დაემატა ამ მიმართულებით. არის კიდე რიგი კონკრეტული საკითხი, რომელიც ეხება კონკრეტულ ამბებს, განათების ბოც რომელიღაცა სახთ ან კონკრეტულ ასე ვთქვათ ორმოს ამოვსებას თუ ამ რაღაცა მარტივ კომუნიკაციას და რაც შეეხება ინიციატივებს, არ ვიცი ახლა მე სამართლებრივი ფორმაში
amis registrația se gătește de gitară, tehla am formit, tradițional nu s-a obrăt unca. Oala ce mi chanarti, oala ce mi chakit pa, oala ce mi motxona, mera sa tva care ne ce ulebriu, ce ileba, ce un gavitan de trogorți inițiativa, inițiativa are, chiar care scutom își are bad, comisia ze visa obrăt an salke, anu opilurat visa obrăt probleme bze, ce opte transport, ce opte scoada scoa, sam sa cure, sub proces dama ze opilurat visa obrăt, da inițiativa bișem de ce vitanot. Inițiativa brain shift, transport și inițiativa ahmovani transport, ca cele bze, scoada la ho, inițiativa. Tau si și nasi, da ce un huamaze visa obrăt, sam ar trebui, va tamata, sa lua registrat, ubralu aritmetic izgamu, da in gamut stile bizgamu, romelic am sa trebulo și arse vops, mașin ruța, huela partia am dau registrat, țalia nu știu ce luani sa. Când ești plan de țară, nu uite de ca. Ce nu-i hridan, mesame sectorul hridan, sau bari ima zero inițiative, sau dacă ne pleca rauvici. Raz, riac și ea, ca de sărțu i-am bavit oada, marto birocratii, sunt la gauia zero, ta este nați, li mașini rauvici, mei armis, mi se și narsi, da. Egeți sa de tchi de vârtă lui meu, da, am și nars am de mi vedit, da, sam cu harot, marti vi helis, gada grehus politica, meteni vart, guinda gauita, guinda ar gauita, da. Cueni gaule nevit, cueni contact nevit, țirem, țirem, mâna povară. Mașină, patronul așa, nu ebă chitua, isrom, mașină, ra funcția, ca cine e să bolungeam și am mulțumit să crepovăs. Nu ai razet sau bro, poți am cola pentru ajere, da, patar patar, ragat să mona povare, bi am imar tu lebit gagoacia, concretul e Adamia nebi, ragat să ai sargebel pe uloben, șeizliba, ce nu e roah, hehe, tima sorom, suli ce nu am orice lebit aromat gelobitova, ig da uit sa da e bune brivi am bavia. Sam tu harot, meg taus gearui martle, pubrau, am moțemul obaș, e sare bune brivi am bavida, e casa cu iri arani, mi-am gonit, ce nu am orice lebit, si srop, e la ce nu e inițiativa, verga dizdamas, ma ce nu am orice lebit, ce ulia. Tumca, ce nu am patara concretul, ragat să ai spatul, mi s-a trebuit și oaher, hept, oaher, hept, imas ro. Adamian, e tendere, vzemi, uați odot informația, sa geru informație, bi gamo uit hot, ma zeu pro adre. Sa geru informații, mi rebis ne atel și ari problema. Ei, uiți roari problema, agui martul lebit, tumca, ai ce nu, rogor, sacre bulos eurobs am mandatis mnishvelobit upro martiva tu akherkhebt komunikatsia svadasva samsakhurebtan vidre muakherkhebs meri chveulebrivi mokhalake da amas vamob chven am mimartulebit chem tavar funktsias vkhedav me magashi rom chem am chveuls es komunikatsia gaumartivo da amas martla vakherkheb rats sheizleba itkvas am mimartulebit da ekha konkretul ragatsa mizeru monapovarsats tu movipovt romeli ragatsa byudzheti ikneba es tu konkretuli samsakhuris mier ca aset cu atât inițiativis gaziareba, am aș fi dat pe unde zalian cargă icneba, tum ca eha, imis ganstaro, cuen, buget dau cert, da, im samas tu, samas ormuz da, titmis milion, opoziții, chemul nebaze da, harjau, scartul lui odsneba, es, aric neba, sori, aric neba. Samartle brivit salvat, da, mi smo ovdje vinčuje sa zavadoeba, sa arunda kondes rat. Keteli. Batonu, dar sa uvrobta am probleme bze, batonu, ma vaja maksena is rom, aris sakit hebi uprosule sa šuale bebi, ris gamoc, ad mandati dan gamotinare, mi ucudeba helde sa zavadoeba sa atsutis informacijas. Tumca mainz, metic ilat sa zavadoeba raz rebulob, sa se ti tipis komunikacijit deputate pșoris. Martveli gundi țadi are sumbravle soba și da, este țuițit rogor moi pe oaie sumbravle soba. Ras țlis mașină opoziției să i carseboba, da, cu atât aseti tipis ca înțeha de pe mimholot. Nu, opoziției să arseboba, dar cum am dat țlis și măsro, rode să-ți opoziție să crebul o stoma să esreba, i s-ar trebui magretat hutuci. Din aruzganhilbe, arișe, cât trebuie romezesc, mi-i tot pasul, tot trebuie luat, ce-i sacrebuloze, sacrebuloze, stomari, erta de ertis, așa, le pe misaro, cât trebuie dau sota, ce-i trebuie să-mi iubesc pasul, hei, tot scoa, și-mi trebuie și talien guiznel de bă, ce-i trebuie pasul, hei, să-mi iubesc, sacrebuloze, eu mă gândesc, o vârstă, ce-i mai înțe, Formatsați. Ok, politicul în clubul este format, este barat, cum am avut procese, dar n-am dilat halva pire, pentru că politicul în clubul da, uite cum e sacrebul și mi-au convertit stilul și pirea de comunicație, bit, mă uit pe informația, la informația se mai interesează, ca o tarușe să vă misi. Se dăm că de lobby tu puncte, romele, ți-am avut municipiul, sacrebul, deputat, statusul de în camul din ele, și trebuie să declarat va hrăhe pe amas.
საკრებულ აღმასრულებელში ისე არ მინდა გამომივიდეს დღეს რაღაც სულ ისეთი უარყოფითად ვილაპარაკო რა არიან აღმასრულებელ ხელისუფლებაში ადამიანები რომლებიც არიან ძალიან პასუხისმგებლები და მანიციან რომ ის რომ არის ოპოზიციური საკრებულოს წევრი მაგას არ აქცევა ყურადღებას არიან რა აღმასრულებელ ხელისუფლებაში ასეთი ადამიანები რომლებიც პასუხისმგებლობას ითვალისწინებენ და ის დროულად გვაწოდებენ ინფორმაციას ყველა სამსახურზე ამასაც ვერ ვიტყვით რომ ჩვენ საჯარო ინფორმაციის ეს ხათაშორის თქვენი კოლეგა რევაზ ხარაზი დიახ კი რევაზ ხარაზი დიდი ხანი ამბობდა და აპირებდა საჯარო ინფორმაციას პირდაპირ თქვენები და ვერ მივიდა ხო მე მანამდე მქონდა დაპირება რომ ის ნი აუცილებლად მიატვიდნენ საკრებულოს წევს რევაზ ხარაზ საჯარო ინფორმაციას რომელიც დღესაც კიდევ სამწუხაროდ რეზოს არ ქონდა აუცილებლად ორშაბათიდან კიდევ შევესწები რომ ის ინფორმაცია რომელიც ინფორმაციას აინტერესებს საკრებულოს წევს ან თქვენ გამოდის რომ კომუნიკაციის სხვა ფორმაში ერჩეთ და ახერხებთ კი ხო ამიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა შედეგზე გავიდეთ და შედეგზე ორიენტირებული ვიყოთ ყველანაირი მეთოდი უნდა ვცადოთ ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობის შეიძლება ასე ითქვას იქიდან გამოდგა რომ ეს კარგი პრაქტიკა არის თქვენი აზრით გამართლებული პრაქტიკა ან თუნდაც თქვათ გამართლებული კი გამართლებული პრაქტიკა იმიტომ რომ ამით უფრო მეც ვახერხებ ვიდრე მაგალითად წერილი გავაგზავნო და დავილოდო მაგალითად 10-იან ვადას რომელიც აქვს კანონით მინიჭებული მე რა თუ მე საჯარო ინფორმაციას ვერ მივიღებ რომელიც უნდა მივიღო გამოვიდა განცხადები ვაკეთო რომელიც არის დროში გაწერილი და მე მირჩევნია ამას პირადი კონტაქტების მოახერხო ინფორმაციის მიღება და ვამუშავო აღნიშნული ინფორმაცია რომელიც მაინტერესებს და ჩემი ფუნქცია შევასრულო რომელიც მაქვს მაგალითად მონიჭებული ხო მე ამ მეთოდი მირჩევნია რა. იმიტომ რომ მე სხვა მეთოდი გამოსავალს ვერ ვხედავ სხვანაირად. მოდი შეიძლება ასე იყოს. და ეს არის გამოსავალი ამდენ წლები როცა გაატარეთ ბათუმის საკრებულოში ან ძალიან ბევრი მოწვევის საკრებულოს დეპუტატი ხართ. ამ გამოცდილებამ გასწავლა. კი, გამოცდილება ხო რა და გამოცდილებასთან ერთად პირადი კომუნიკაციები მაქვს. ხო, მეხუთე მოწვევის საკრებულოს წევრი ვარ იმ ადამიანებთან, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობენ საკრებულოში და მუშაობენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, ან მედიაში და მე კი მქონია პრობლემები საჯარო ინფორმაციასთან დაკავშირებით, მაგრამ სხვა შემთხვევაში ვახერხებ რომ მივიღო და მე დარწმუნებული ვარ და მე შევესწები იმას, რომ არა მარტო მე, არამედ საკრებულოს ნებისმიერ წევრ ამას არ აღმნიშვნელობა ის იქნება ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ლელოს თუ დიახ გახარეს საქართველოსთვის მე ყოველთვის შევესწები რომ ამ საკრებულოს ოპოზიციურ დეპუტატებმა მიიღონ საჯარო ინფორმაცია დროულად რომ მე მოხდეს ჩვენი ფუნქციის შესრულება და კონტროლი აღმასრულებელ ხელისუფლებს. ბატონო და რა გაცდენებთან დაკავშირებით რას გვეტყვით? დღეს თქვენი ერთ-ერთი თანაგუნდელიც ასე ვთქვათ გაირიცხა მანდატი შეუჩერდა ასე ვთქვათ საკანონმდებლო ენაზე ბატონო ლაშა შეუჩერდა ოპოზიცია ხშირად აცდენს ამ კვლევაშიც ჩანს და საკანონმდებლო ნუ ახლა ლაშა შემთხვევაში ეს არის ადამიანი წავიდა ემიგრაციაში ლაშამ ამ საკითხთან დაკავშირებით რატომ წავიდა და რისთვის წავიდა განმარტა და საზოგადოებას მიაწოდა ინფორმაცია კანონით დადგენილი წესით როდესაც 6 თვის განმავლობაში არასაპატიო მიზეზით აცდენს საკრებულოს სტომებს და შემდეგ კანონის საფუძველზე აქვს უმრავლესობას რომ შეუჩეროს უფლებამოსილება მომდენო სიაში ვინც არის გაირკვევა წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობის პარტია და შემოვა შემდეგ სტომაზე და რა შეიძლება სხვა შემთხვევაში გაცდენებს მოგეხსენებათ პარტიის გადაწყვეტილებით ნაციონალური მოძრაობა იმყოფებოდა ბოიკოტში ამიტომ ჩვენ არ ვესწრებოდით დეკემბრის ჩათვლით რამდენიმე თვე საკრებულოს აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა დაგვეგრუდა ეგრეთ წოდებული გაცდენები თორე სხვა შემთხვევაში მე არ მახსენდება რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელს თუ მას არ ქონდა საპატიო მიზეზი ის აუცილებლად ეცრებოდა და ვესწრებოდი სტომებს დიახაი, ბატონო ვაჟა, დღეს ათმის მერიც ესწრებოდა ამ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ სხდომას კითხვების ისმოდა მის მხრიდან. პასუხები რამდენად მიიღეთ ან რაც მიიღეთ პასუხები რამდენად იყო დამოკიდებული? ხო, პასუხები მივიღეთ, კი, ახლა პასუხებს სულ ვიღებ ხოლმე. მაგრამ საჯარო ინფორმაციაზე განმარტა რომ კანონის შესაბამისად რაც არის საჯარო ჩვენ გავცეთ. ხო, სიმართლე გითხრათ, ახლა არ ვიცი საჯარო ინფორმაციაზე მე რომ უნდა ის არის იყოს რაღაცნაირად ვახერხებ კომუნიკაციას და
მეტნაკლებად ეხა არის რამდენიმე უწყება მაგალითად ამ ამნისტის კანონთან დაკავშირებით ვერ აფრით ვერ მოახერხე ვერც სადეპუტატო ფორმატში ვერც პარლამენტის დეპუტატის ფორმატში რომ ეს მისამართები ავიღო ანუ ის მისამართი 300 ვიცოდე ვისაც ეს ამნისტის კანონ პროექტი შეეყო თუმცა სხვა მიმართულებით ხა ძირითადად რაღაცნაირად ვახერხებ ხოლმე რომ ეს საჯარო ინფორმაცია გამოვითხოვ და ნუ ხშირ შემთხვევაში უმეტესად ამის პრობლემა მე არ მაქვს. რაც შეეხება გაცდენებსაც, ახლა გაცდენებით არ ვიცი, მართლა ნათხოვდრობა ბოიკოტში იყო და ის პერიოდი იყო გაცდენა, თორე სხვა მიმართულებით მე არ მახსენდება, მათ შორის მეც არ მახსენდება, როდის გავაცდიე საკრებულოს ხდომა. და რაც შეეხება მერის ამბავს, ხო, ახლა ნუ მერი ესწრებას, ნუ დღეს ბიუჯეტის ამბავი იყო და ალბათ ამიტომ დაესწრო, ზოგადად ეგ პრობლემური ნაწილია, იმიტომ რომ სასურველი ახლა მე რომ მე ვიყო, მაგალითად ყველა ხდომაზე დავესწრებოდი, მათ შორის ბიუჯეტის წარდგენასაც მე მოახდენდი ჩემი მხრიდან და ეს ალბათ საზოგადოებასთან კომუნიცირების უკეთესი ენაა, ვიდრე ის რაინითაც დღეს მაგალითად მიდის მერიასა და მოქალაქეებს შორის ურთიერთობა, ხო? თუმცა ის პასუხები, რაც ჩვენ მივიღეთ, არის ისევ ზოგადი, არის ისევ რაღაცა ისეთი რომ როგორიც ჩემი აზრით არ უნდა იყოს. მე დღეს მოვითხოვე ზედაპირული პასუხები. სულხან, მე დღეს მოვითხოვე კონკრეტული ნაბიჯები ბულვარში მაგალითად გენგეგმასთან დაკავშირებული და ნაბიჯები გადაიდგა. მე მივიღე პასუხი რომ ნაბიჯებს გამთ, მივყვებით დოკუმენტს, მაგრამ რა ნაბიჯებს გამთ ეს პასუხი ვერ მივიღე. იგივე პასუხი მივიღე გენგეგმასთან დაკავშირებით, რომელ რიცხვში დაახლოებითი ვადა მითხარით გენგეგმა როდის დასრულდება, როგორც კი გენგეგმა დასრულდება, ამის შემდეგ თქვენ რევიზია უნდა მოახდინოთ და ამის შემდეგ უნდა იყოს მიღება და შემდეგ იმპლემენტაცია დაახლოებით როდის წარმოგიდგენია ეგ ვადა, ჩვენ ვადებში ჩავეტევით, ყველაფერი იქნება ისე, როგორც უნდა იყოს კანონით გათვალისწინებულად, ხო და ეხა ეს ძალიან მარტივი პასუხებია, ძალიან ზოგადი პასუხებია, ყოველთვის ეგეთია ხოლმე ძირითადად ეს პასუხები მერის მხრიდან და ეხა არ ვიცი რაზე მეტყოლებს და იმაზე მეტყოლებს რომ ალბათ კონკრეტულ ვადებში გვიჭირს და კონკრეტულ ვადებში პროექტების განხორციელება ამ ქალაქში რომ გვიჭირს ეხა მე მგონი ყველა პროექტს თუ არა 90% პროექტების არ სრულდება ვადებში, ხო? ჩვენ ახლა წინა წელს ვნახეთ, რომ 9 თვის შესრულება ბიუჯეტის 45% იყო და 3 თვეში 86-ზე ავედით. ანუ 3 თვეში შევასრულეთ ის, რაც მთელ წელში 9 თვე ვერ შევასრულეთ პროცენტულად და ახლა ეს დამოკიდებულება როა და მე ნაჩქარე გადაწყვეტილებებს ვიღებ და სამი ბაღი უნდა აგვეშენებინა და ახლა იმ სამბაღს ვაშენებ და გამოდის რომ 6 ავაშენეთ, 6 კი არ ავაშენეთ, 3 უნდა დაგვესრულებინა წინა წელს, ვერ დავასრულეთ, გადმოვიდა ამ წელში და როგორც იქნა დავასრულეთ და იმ 3-ზე, რომელიც წელს უნდა დაგვესრულებინა, ჯერ რა იქნება, არ ვიცით და ესეთ მანიპულაციებში შედიან და რაღაცა ცდილობენ რომ თითქოს საზოგადოებას ეს მანიპულაციები შესთავაზონ და პირდაპირ ეგეც არის მათ შორის ჩვენი ყოფნის თავარი ამბავი რომ ეს მანიპულაციები ჩვენ ახსნათ საზოგადოებას ველაპარაკოთ და ეს პრობლემები მათ შორის ეს საკითხები როგორც არის მათ მიერ წარმოდგენილი მათ შორის ძალიან კარგად და შეიძლება ძალიან გამჭვირვალე პროცესად ვანახოთ საზოგადოებასო თავის პრობლემებს შეიცავს და ამ პრობლემებს რო შეიცავს მათ შორის თიაიც ამაში ძალიან გვეხმარება ხოლმე და ძალიან კონკრეტულად საუბრობს ისევე როგორც ის ორგანიზაცია რომელიც თქვენ ახსენეთ ხო რომა დოლაბერიძეც მათ შორის ძალიან აქტიურად არის და გვეხმარება ხოლმე რაღაც საკითხებში მათ შორის პასიური აქტიური ძალიან მნიშვნელოვანია ეს რომ საზოგადოება მიცოდეს ხო? ეს ყველი ინდიკატორი არის ხო ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს საზოგადოება მიცოდეს და ეხა დანარჩენი ჩვენ მე ჩემ თავზე ეხა და კოლეგებზეც არ მინდა რომ რაღაცა ისე ვილაპარაკო ვერ ვიტყვი იმას რომ ან პასიური ვარ ან არ ვაკეთებ ან რაღაცას ვაკლებ ერთადერთი შეიძლება ეს იყოს მართლა ამ ბიუროკრატიაში გამოხატული თორემ მე მაქვს აი შემიძლია თამამად თქვა ის რომ ჩემი ინიციატივა შეიძლება ითქვას საკრებულოზე გაჟღერებული ყველა ჩემი ნათქვამის სიტყვა შეიძლება გაფორმდეს როგორც ინიციატივა და ეხლა ჩვენ ამას სამართლებრივად დავწერთ თუ პრობლემას გავაჟღერებთ და საჯაროდ ვიტყვით ეს ავწონ დავწონოთ მაშინ და ეს რომელი უფრო უკეთესია ამაზე ვიმსჯელოთ და თან იმასაც ვამბობ რომ იმასაც ვაკეთებთ და იმაზე რა პასუხებიც გვაქვს ხოლმე იქიდან გამომდინარე ავირჩიეთ ეს ფორმა და მეც ვეთანხმები ნოდარ სამნაწილში რომ ეს ფორმა უფრო ამართლებს მოქალაქეებამდე უფრო მიდის ხოლმე რაღაც კონკრეტული სიკეთეები ვიდრე ამ ბიუროკრატიაში გაწეილი საკითხებიდან მივა და ეს საკითხები და ეს სიკეთეები მართალი არ არის ისეთი როგორი შეიძლება ყველა ჩვენგანს გვინდოდეს მაგრამ არის კონკრეტული არის ძალიან მცირე მაგრამ ეს არის მაქსიმუმი რასაც ჩვენ ვახერხებთ და მე პირადად თასარ ყლებ ამ მიმართულებით რომ რაღაცნაირად ჩემი ამ მოხრჩევლის და მერის კომუნიკაცია იყოს გამარტივებული და ის საკითხები რაც ეხება
am ambaus, ichos, ce mi-am hridan, maximal urat, solat ga ketebuli, da, ce mi-am obcevelit, da, maciori, mi-am armat, ragața partiului. Da, mă kidebule, am să cred că sunt mai tu, vin mes, ce mi-ți leu, mi-o ați odăra, mes, ahis concretul, informația mea, razros, ar oa concrete bine, mas, ar rumeli partii, sa am obceveli, da, picro pro, este upro martivia, comunicația, vidre, informații, ce ne-s birocratiul, la dragul meu. Apoi, ce mi inițiativa, da, batonii arcelii cam uțcând, da, Sagreblus, Tomaze, Sagreblus, șuiti Sagrebhiro, când Sagrebhiro, da, se zgânuie, că le dau un tarat, Sagreblus, Tomișem, de conda, ce în mastan sașoaleba, Sagreblus, Sagreblus, Cerus, Kitrovi, da, smis, pasoheus, mirebis, da, argi, președinte Mohta, da, mi-mi vire, da, pire barom, schoada, schoada, sam sahul, schem, zonă, lebis, da, barebes, Mohteva, Sagreblus, Tomaze, ce în Gwekneba, tu Gwekneba, Kitrovi. S-a interesat care mai bază sau proptă, e cu care mașul el coli, zul coli hart, tu rachteva baton nota. Chiar, vezi, mă opoziția, mă martovar biuros teuri, să n-am de vedea gamul din arde, dacă n-am gamul din arde, mi-e dava că ne sacrit. Că magram, e smarto ce minicitatea te va profila, e atcum am dat amarto național nu zdrobă stan, dar n-aș în opoziție, te lasă atcum da, tahteva biuros ze, ca să-ți vede belitu. Satkmeli inițiative, virați cu ecneba, mi-e vorba în urmă din ele, opoziția și ele basit. Am zis, mi-e cartul meu ucneba, inspiră bașia, sula, romeli, piroba, mi-e vire, biuroze, mă uida, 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 ce au găsit trei săpuzoi? Mă picrop, ari, dar i-am cargit, am imediat imediat dat spune, vreau, mă vor să nu sacre bulos, sunt omazde, au ucis, le-a scos, am sacul schem, sunt omazde, cu echneba, am mod gândit, da, bare bulevi, ce alepși, da, echneba, kithoebi, da, mi-i vreau dat spune, vreau, pasul. Tiehe, ți-a interesat că ari, mă baz, gama, colet, hura, trebuie da, cu erom, tan, și eu, geamot, controlez mecanismi, am de-a dat se efecturi, cu enișe, pasevit, cu enihedvit. Ho, nu, am Minda Gitratro, Zalian Samtuharo, Arirat, Magaritat, Sacrebulos, Mimarteba, Hteba, Ho, Tratuela Perian, Arirat, Magaritat, Priazerum, Aseritvas, Controlul Mecanismului, Ceheba, Arirat, Magaritat, situația mi s-a dat, Axna Guite, statul este în șomul de tanul, ce în Sacrebulos, ce în Guagupleba, Amatuim și pe situație, pe șenuba și tu, Ezo și tu, Abineci, Guag, dau conevlu și tu, Supleba, Guag, Șehozis, Upleba, samsapul este cam unul leptan, magram, atunci când zan, se tipește, uite, dați-vi stana în șomul, am zis ahsna, dar mediul acolo, agnești nu mi s-a gândit că zgamă stort, dar nu, atlat, se tipește cum are o bagarua, cum e scund, dar s-a scăpat, ne la nila, stort de vadă, mi-e mai imediat, mi-e mai domnul prom, am asat mi-o ahsna, da, s-a grăbulos, ho, Cartul să ne vașe că de asta s-ar mă pire. Cavara. S-a dat aricost că mini se tișe pe sebe bine hedbe, pe ce am tuțit, cum o lotine. Hoar, mi ce am tuțit argiera, tu ești mi m-a gus amit sa șoaleba, mezleva. Albati, cu nimeni o să trebuie bine. Comunicație, o să trebuie bine, albati, mi-o arbit, s-o dinam, și era tare, hard, ce ni stop. Dam pat, ce te mă vart. Auțile blat, madlo, papa, to neboi, mi-o să rom, cu ei cuete, te pas, hobbit, ce am șechit, hoab, să mă și de pe pit. Madlo, dar tumbațe, vaja, dar ce, batu mi s-a grebul, o să debutate, pasohobdnen chems shekitvebs. Amit gadicema pozitsia dasrulebulia. Madloba rom mirchevt regionis mtavar mauzqebels. Gemshvidobebit. Mshvidobian da bedniere ukmebs kisurebt. Nakhvamdis.